დღეს სტუმრად ვიმყოფებით გაზეთ რეზონანსში. მოდი ერთად ნახოთ, როგორ მუშაობენ ჟურნალისტები, იმისთვის რომ თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდონ. დღეს ჩვენი მეგზური იქნება რუსდან მაჩაიძე, რომელიც გაგვაცნობს რედაქციას. სკო იქნებ გაგვაცნო რედაქცია, როგორ მუშაობთ, როგორ იყო ეს წლები. ხო, როგორც ხედავთ, ეს არის დღეხლ არის სამუშაო პროცესი. არის ეკონომიკის განყოფილება მუშაობს აი ამ ადგილას. ესენი არიან ეკონომიკის ზემომუშავე ჟურნალისტები, აქეთ მობრძანდით. ეს არის განყოფილება, საინფორმაციო განყოფილება, რომლებიც ინტერნეტ ვებგვერდზე მუშაობენ. ყოველდღურად როგორც რეზონანსი, ინტერნეტ გამოცემაც ყოველდღურად გამოდის და ამათაც ყოველდღე უწევთ მუშაობა, ისევე როგორც დანარჩენ ჟურნალისტებს. გაზეთის სამუშაო პროცესი ძირითადად ამ ოთახში მიმდინარეობს, აქ იწერება სტატიები, შემდეგ რედაქტორები აწყობენ ამ სტატიას, კითხულობენ და გადადის ტექნიკურ განყოფილებაში, სადაც უკვე გასწორებული, დამუშავებული სტატიები უწყობა სტამბაში გასახსოვნად. არის რა პასუხისმგებლობა ჟურნალისტებისთვის რეზონანსში მუშაობა? რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ყველაზე სტაჟიანი და ყველაზე ცნობადი გაზეთია რეზონანსი. 22 წელი აქვს ჩვენ მუშაობთ. 1990 წლიდან გამოდის რეზონანსი, პირველად 1 წლის განმავლობაში რუსულ ენაზე გამოდიოდა, შემდეგ უკვე ქართულ ენაზე გამოდის. ნამდვილად რთული არის ყოველდღურად აქ მუშაობა, იმიტომ რომ მთელი დღის განმავლობაში გვიწევს კომენტარების მოპოვება და ეს საკმაოდ რთული არის. აქ იყრის ბოლოს უკვე დაწერილი გასწორებული სტატიები თავს და შემდეგ უკვე ამ ოთახში ხდება ამ გაზეთის დაკავადონება, რისთვის მზადდება სტამბაში გასაგზავნად. აი ეს არის სამუშაო პროცესი, შეგიძლიათ შეხედოთ, გამზადებულია იმისთვის, რომ აეწყოს ხვალინდელი ნომერი. მაშინ, როდესაც ყველა ზინავს, რეზონანსი სტამბა აქტიურად მუშაობს. ღამის 3 საათისთვის გაზეთი უკვე დაბეჭდილია და ის მხოლოდ რეალიზატორს ელოდება, რომელიც გაზეთ ჯიხურებში დაარიგებს. Java and me, a cup, a cup, a cup, a cup, a cup.